Tbilisis merve modis kvireuli 23 aprilidan 26 aprilamde gaimarteba dizaynerebis sakutar namushevrebs kharvaslashi zarmoadgnen Milani, Parizi, Istanbuli, Moskovia, sis khalakhebi, sadenats kompaniashi Geo Fashioni uchrel stumrebs elodebian. Elodeba shemodgoma zamtris kolektsiebs Tbilisis modis kvireulze 23-de dizayneri zaradgens, matchovis ikneba 3 uchreli dizayneri. Ძალიან ბევრი სტუმარი გვეხმარება, რა ძალზედ მნიშვნელოვანია და პირველ რიგში ქართველი დიზაინერებისთვის მოხარულები ვართ, რომ ყველა ძალიან ბევრმა გამოხატა სურვილი, რომ ჩამოვიდეს და დაესწროს თბილისის მოდის კურაულს და შეაფასონოს ქართველი დიზაინერები, გვეხმარებიან ასევე დიზაინერები, უცხოელები, რომლებიც იღებენ მონაწილეობას პირველად, გვექნება ძალიან კარგი მასტერკლასები. Holiday Inn და ზოგადად ჩვენ ჯგუფში არსებული სასტუმროები საქართველოს მასშტაბით და მომავალი პროექტები ძალიან განსხვავდება თავისი კონცეფციით. Თავის ინტერიერის დიზაინით, მიდგომით და თანამედროვეობით. Შესაბამისად, ჩვენთვის ყოველთვის პრიორიტეტულია და ძალიან საინტერესოა მასპინძლოთ საინტერესო ღონისძიებებს, საინტერესო სტუმრებს.